საქართველოს პრეზიდენტი არჩევნების თარიღს ასახელებს ადგილობრივი თვითმმართველობის და თბილისის მერის პირდაპირი არჩევნები 30 მაისს გაიმართება. ეს განცხადება საქართველოს პრეზიდენტის პრესპიკერმა გააკეთა მისი განმარტებით. პრეზიდენტი პარლამენტს მიმართავს, რომ არჩევნების თარიღის დაკანონება დაჩქარებული წესით მოხდეს. მიხეილ სააკაშვილი წინა საარჩევნო პროცესში ოპოზიციის გააქტიურებასაც მიესალმება. სიების გადამოწმებაში მონაწილეობა ოპოზიციურმა პოლიტიკურმა სუბიექტებმა უკვე დაიწყეს. მისათვის ყველა პოლიტიკურ პარტიას და მათ შორის პირველ რიგში ოპოზიციურ პარტიებს ჰქონდათ საშუალება უკეთ მოეზადონ არჩევნებისთვის და უკეთესად დაგეგმონ საარჩევნო კამპანია. პრეზიდენტი მიმართავს საკანონმდებლო ორგანოს, დროულად იქნეს მიღებული კანონი და პირდაპირ ჩაიწეროს, რომ ადგილობრივი არჩევნები და მათ შორის თბილისის მერის პირდაპირი არჩევნები ჩატარდეს 30 მაისს. ასევე პრეზიდენტი მიესალმება ოპოზიციის ჩართულობას წინა საარჩევნო პროცესში. როგორც თქვენთვის ცნობილია, რამდენიმე ოპოზიციურმა სუბიექტმა სრული გამოთქვა და მათ მიეცათ საშუალება მონაწილეობა მიიღონ საარჩევნო სიების გადამოწმებაში. ისინი აქტიურად იქნებიან ჩართული ამ პროცესში, რაც თავისთავად მაჩვენებელია საარჩევნო პროცესის გამჭვირვალობის, ეს კი საზოგადოების მთავარი მოთხოვნა და დაკვირვებაა.